ქართული შოუბიზი მრავალშვილიანი ოჯახი რომაა მიხვდებოდით. ბოლო პერიოდი კი განსაკუთრებით ნაყოფიერი აღმოჩნდა. მაგალითად, მეორე პატარა შეეძინა სოფო გელოვანს. მომღერლისთვის ახალი წელი ყველაზე დადებითი ამბიცი დაიწყო. პატარა აკაკიმ რამოდენიმე კვირით ადრე გაჩენა გადაწყვიტა და სამყაროს 6 იანვარს მოევლინა. სოფოს მეორე ვაჟი Music Box-ის კამერამ პირველმა გადაიღო. ესეთი ჭიჭყინა იყო დათაც. ამ მდგომარეობაში უყარს ძალიან, იმიტომ ყველაზე მშვიდათა უყარს კენგურო აკას. ესე ჩადავიკიდეთ ხოლმე და ეს როცა კარგი ამინდია, ესე ვასეირებთ მე და დათა, ძალიან უყარს. დაჭერე. ნანის ძინავს. არ გააყვიწო ხო? ალა. არ დააყვიწო. ია კალოპოლი ბიწოა. სოფოს უფროსი ვაჟი დათა უკვე 5 წლისაა და დედის კვალს მიჰყვება. ბიჭი მუსიკალური ნიჭითაა დაჯილდოვებული. ამ ეტაპზე მომღერლის მთელი დრო და ენერგია ორი შვილის გაზრდაზე იხარჯება. მიუხედავად იმისა, რომ ბოლო პერიოდში სოფო აქტიურად მუშაობდა და არც თითქმიანი პაუზის აღებას აპირებს, თვეების აკაკის ჯერ არავის უტოვებს და დედის ამპლუას 100%-ით ირგებს. თბილისში ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი წყვილის პირმშოკი მალე 3 წლის გახდება. კალათბურთელის და მოდელის ოჯახში მომავალი სპორტსმენი იზრდება. ბეკა წივწივაძის და მანიკა ასათიანისთვის გიო პირველი შვილია. მიუხედავად იმისა, რომ მანიკა საკმაოდ დაკავებულია და სახლშიც დიდ დროს ვერ ატარებს, შვილს მაინც თავაზრდის, მაგრამ კარიერაზე უარს არ ამბობს. ბოლო დროს მანიკა ორ ვარსკვლავში ჩნდებოდა და ძირითადად მუსიკაზე იყო გადართული. ამბობს, რომ მუსიკალური ნიჭი პატარასაც აქვს. მეც და ჩემი მეუღრეც ვაპირებთ, რომ გიორგი იყოს სპორტსმენი. რა თქმა უნდა, არჩევანის საშუალებას მივცემთ ბავშვს, მაგრამ მაინც ბავშვებიდან ვუნერგავთ, რომ შეიყვაროს კალათბურთი და მე მგონი უკვე მიღწეულია ეს, რადგან ძალიან უყვარს. ყოველ შაბათს დადის მამამისის თამაშებზე, უყურებს, აქტიური გულშემატკივარია და შესაბამისად მგონია, რომ თვითონაც მოინდომებს ამ სპორტს. საზოგადოებამ მომღერლის რანგში გაიცნო, თუმცა მანიკა წამყვანი ქართველი მოდელების სიაში ირიცხება და მონაწილეობას ყველა მოდის კვირეულზე იღებს. ამბობს, რომ სამოდელო ბიზნესი და მუსიკა გადაცება, პროფესიით კი ჟურნალისტია და საქმიანობის გაგრძელება სწორედ ამ განხრით უნდა. ფიქრობ, რომ პოლიტიკა ნაკლებად არის საჩემო, თუმცა არ გამოვრიცხავს სამომავლოდ ამასაც და იყო ამ მხრივაც რაღაც შემოთავაზებები, თუმცა ჯერჯერობით თავს ვიკავებ, ანუ უფრო ნიუსის ტიპის ჟურნალისტობაზე, თუმცა კორესპონდენტობაზე, თუმცა სამომავლოდ ამასაც ვფიქრობ. ამ ეტაპზე ვფიქრობ, რომ მაინც უფრო ყოველდღიური ესეთი შემეცნებითი, მარტო გასართობია არა, მაგრამ ინფორმაციულად დატვირთული გადაცემები უფრო შემეფერება. პატარა, რომელსაც ჯერ კიდევ დედის მუცლად ყოფნის დროს გავეცანით, ნინა ხოფერია. ტიკა ჯამბურიას ქალიშვილი უკვე 3 წლისაა, თუმცა ქართველი მომღერალი ნინასთან ერთად საკუთარ დის შულსაც ზრდის. ძალიან უსვენრები არიან ორივე, აი საშინლად ცოლები არიან, ვერსად ვერ დამყავს ისეთ ადგილებს, სადაც ბევრი ხალხია, იმიტომ რომ მიმყავს იქ, აი ჰაიში წავენ ყველაფერს, თან სულ ჩხუბობენ, აი 24 საათს გამოში ჩხუბობენ, მაგრამ მაინც ერთად უნდათ ორივეს ყოფნა და თინა უფრო ცელკიანინა მიჯერებს, იმიტომ რომ მაინც ჩემი შვილი ალბათ და დედის აზრს და იმას ითვალისწინებს ხოლმე. ვერჯერი რასაქციელია ხა. ახსენებთ, რომ პატარა ნინას მამა ტიკა ჯამბურიას ყოფილი მეუღლე ბეკა ხოფერია. წყვილი უკვე რამოდენიმე წელია დაშორდა, თუმცა ტიკას ბავშვის გაზრდაში ყოფილი დედამთილიც ახმარება. რაც შეეხება თავად მომღერალს, ბოლო დროს ტიკა ფანტასტიკურ ფორმაშია და მუსიკალურ კარიერასაც უბრუნდება. ნინაც წამოიზარდა და გამორიცხული არაა, რომ დიდ სცენაზე დედის გამოჩენის რეკორდით მოხსნას.